ワイめ皆さん、デリチャンネルのデリです。ナナです。エカです。いつも動画を見てくれてありがとう。今日はですね、私たちは焼肉を食べます。楽しみ。ეკა, იცი რა არის焼肉? აი, ასე მგონია ისევე ბარის რაღაცა ეგეთი. მაგრამ უყურე, გახსოვს შენ ახსენე იქ კარეს ვიდეოს რო გადავიღეთ, რომ ვიდეოებში გქონდა ნანახი მაგიდის შუაში რო წვავენ ხორცს და რაღაცა. აა, ხო. აი მანდ მივდივართ დღეს. და ეს არის თან ეს იაკინიკუ არის თაბეჰოდაი იაპონურად ეგრე ქვია, რომ ფულს იხდი და რამდენსაც გინდა შეჭამ. ანუ ულიმიტოა სულ რა. ახლა ნახავ ჩვენს ნამდვილ შესაძლებლობას. ახლა ნახავ ჩვენ ნამდვილ სახეს. მე ძალიან მაინტერესებს მეც რამდენ შევლებ. სხვათა შორის ჩვენ საქართველოში ახლა მწვადი ხო გვაქვს? და დღეს რაღაცაზე ხო ვახსენე მე და ხო მოგენატრა ცოტა იქაური მწვადი და რაღაცეები და ახლა აქაც ეგრე არის რა, ძალიან ბევრნაირი ზომის ფორმის ხორცები არის და დადებ შენი წვავ როგორც გინდა ისე. ანუ აქაური მწვადია რა. ნახოთ აბა გემოები როგორ დაემთხვევა. თან იცი როგორ არის რაღაც სოუსებთან ერთად აკეთებ და შენ შეგიძლია განსაზღვრო როგორც. ჩვენ თან რა ვიცი მწვადზე მარტო ტემანს ან რამე მის სასწებოს მიაყოლებ და აქ ძალიან მაინტერესებს რა კი, აქ სამნაირი სოუსი იქნება, ცხარე, ტკბილი და მჟავე. ვიდეო არ გადაგვიღია, მაგრამ ეგ იმაში ზოოპარკში. ზოოპარკში და როგორ მოგეწონა ზოოპარკი? ზოოპარკი ძალიან კარგი იყო და სხვათა შორის შევინახე მე ჩემი შთამბეჭდავი. საკმაოდ იმდენი ცხოველი ვნახე, რას ნახვაც მინდოდა და არ მყავდა ნანახი და მე მგონი ზოგი არც არის ჩვენთან, ხო? კი, არა, ზოგი კი არა, ბევრი არ არის. ბევრი არ არის და განსაკუთრებით პანდა. პანდა იაპონიასთან, რა ვიცი, ისე ასოციირდება. ერთადერთი ცოტა გრაციოზული ცხოველი ჩვენ რაც გვყავს, ეს არის სპილო. სპილო. აი, ეგრე დიდი ცხოველიდან მარტო ქა და ბიზონი, რომელიც ისეთი შესახედავები არიან, არ ვიცი. ისე ახლა ნანოჩანი რო ყველგან ნანოჩანია, ეს ბიზონი რო დავინახე მე, ეგრევე ვიფიქრე, ნეტა ხორცი როგორი იქნება თქო. იმიტომ რომ მე წიგნებში წამიკითხავს ადრე აი ბიზონის ხორცს ჭამდაო და მე კიდე იმაზე ვფიქრობდი ბიზონი რო დავინახე, მეთქი ადრე წინა საუკუნეებში ამაზე როგორ ბადირობდნენ, წარმომიდგინე რამდენი ძალა ჭირდებოდა. 焼肉キングに着きました。ここで今日今からたくさん食べる。 სხვათა შორის ძალიან მინდოდა იაკინიკუ და ამდენი ხანი აქ ვართ და ფეხი არ შევდგი. მეც ძალიან მინდოდა. შედი, მიდი შენ. 席に着きました。なんかここのところめっちゃ忙しいよねდა რაღაცა სახელი ეს იაკინიკუ ქინგი ისე ჟღერს რომ რაღაცა კარგებრიულობა იქნება. ეკა, ნახე. ეს არის ჩვენი მაგიდა. რა, აი პირველად რა როგორც რომ მაგიდასთან ასე არ მე შუაში ხო. შუაში პატარა ღუმელია. რესტორანში მოდიხარ და თვითონ იწვევ რაღაცებს. კარგი გამოგარემოა და ანუ სადაც ვამჟამად პირველი იმას ვახსენებ, რომ ყველაზე მეტი ხალხი აქ არის თვითონ და საკმაოდ ხელმწვანე. ხო, ყველაზე გატვირთულ დროს მოვედი ხო და კი, და მიმტანი რამდენი ხანი იყო ჩვენთან და იმის მიუხედავად რომ ამდენი ხანი იყო, როგორ გიხსნიდა ყველაფერს, ანუ მთლიანი ამხელა მენიუ გაგვიშავა და ყველაფერი საერთოდ და დაგვიხსნა. あと76分で出てるので、とりあえず今全部注文しますよね、皆さん。 ეს რომ მომიტანეს მოდი. ჭიქა შევიდე ჯერ აქაც მოკიდე და ნახე, ეს არის ლუბია კოკოს გარეშე და თქვენთვისაც მოიტანეს ჭიქები და ჭიქას შეექმნათ. იაპონიაში არის ესეთი წესი, რომ განა სასმელს აციებენ, მარტო აგრილებენ ჭიქებს ცალკეც და ნუ საწვავ არის განსაკუთრებით გრილი და სხვანაირი გემო აქვს უფრო. ასე რომ ძალიან მოგეწონება არა? ანუ ჩემო მაინტერესებს როგორი გემო ექნება. ხო, ეს ასაკი არ არის, ეს კიდე სხვანაირი ლუბია, აბა ესეც გავსინჯეთ. სხვანაირი გემო აქვს. კი და აი მაინც სული ასე რომ მაგრამ ჩვენთვის იზაკაიაში რო ასაკი გავიღეთ, კი, მას ნაკლები გაზი ქონდა და უფრო ადვილი დასალევი იყო. ამას რაღაცა უბრალოდ ისიც კემრიელი იყო, მაგრამ ესეც კარგია. ეს უფრო არა, მე და ეკას მე გაზიანები არ მიყვარს, მაგიტო ვიძახი. აი მე არ მაქვს მგონია როგორ მიყვარდეს გაზიანი. აჰა. გადაინაცვლეს უკვე. აი რა გამოდენა. კარგი არის ეგ. ეს პირველია ჩემთვის ესეთი ქორწის ჭამა. მიხადეო, მე მოხინა. გემრიელად გამოვიდა და შესადი აქვს კიდე. ნელა არ გადმოიქცეს. რა არის? ვაიმე ნიორია. აი მე ნიორია ხო გაზარდებული ეს ეს ა ჰორმონები მოვიდა? ჩვენთან მოვიდა. რომელი ქორწი შეწო პირველი, რომელი გინდა? დიდი და დედო, დიდი და კარგი, უყურე, ვიღებთ ამას. აი ესე გადავდებთ აქ ასე ლამაზად და შევწვავთ ისე, როგორც ჩვენ გვხდებავს. მერე უნდა ამოვატრიალოთ ამით, შენც მოგცემთ და ეს არის დედას საყვარელი ადგილი სხვათა შორის. მართლა? კი. ვოუ! ეს არის ექსტრემალური ნომერი. კარგი სუნია. ეხლა მინდა რომ ყველაფერი დავჩუქო, არ ესე ქართველებმა რომ იცით ხოლმე. ვაუ, მართლა ექსტრემალური ნომერი იყო. წვნიანია. ვაიმე ძალიან გემრიელია. ამათ არ განსაკუთრებულ ქორწს უბრალოდ. მართლა ძალიან გემრიელია. მელი მელი. რამდენი ხანი ვიჭმენდი სანამ ამას შევჭამი? მამარია. ექცურა ამბავი. ეს მოვიდა გამამე. ინეტა დედა პრაიზ მოქიმაშ და მინდა. こちらにはチヂミ、エカがとても居酒屋で大好きだったものですよ。ხორცი მოვიდა შენ ეს ამას დავამე. わあ、こちらにまたしに行きました。皆さん見てください。なんかめっちゃソースで濡れてんで、早く食べたい。ძალიან ვაიმე რა გემრიელია. გადაკიმას. გადაკიმას რა ქვია? სუმიმასე. გადაკიმას. მე გამოტანილა ვიდრე აქ. შეზღუდული ვარ იყოს დრო არ მაგ და ვერ ავაგდებდი. ნახე რა ქორწებია შეხედე. შენი ჩიჯიმი არის. რამდენი გვაქვს დრო? 80 წუთი გვაქვს დრო. ზოგგან უფრო მეტიც არის, 90 წუთიც არის. მაიმედია. გადავარდი შენთანაც სამყაროში. ძალიან ამ ცხიმი როგორ აღგარაცებენ, აი არ ვიცი. გამოცემ რა ცხიმი საერთოდ არ აქვს ახლა და როგორ ისყიერ და იმას აქვს ზუსტად. აი ძალიან ტკბილია. მართლა რომ ბულბულა წვნიანი და ბუნებრივი. ეგ რა არის? იკა. იკა. იკა რა არის? კალმარი. ნამდვილნაირი არის ანუ. განსაკუთრებული გემო და იცი რატო აქვს აქაური მეფს ძალიან კარგი გემო? აი ძალიან აკონტროლებენ აქ რას აჭმევენ იმებს რა. სწორ კვებას აძლევენ ძალიან რა. და ბევრს წვდის მაგაზე გეტყვი, აი ჩვენთან რა რო დიდი ქორს. ხო. თუ მთები იზრდება ჯამს დასაკვირზე, აი გაზრდილ ჭამს რკოს ბევრს. ხო. მაგას აქ მერე კაი ქორწი. და გემრიელია რა. იმდენად გემრიელია ძროხის ხორცი, რომ არ მინდება არც ის. მე ძირითადად ძროხის ხორცს არ ვჭამ ხოლმე. ესე ხშირი საჭირო ჩემთვის არ არის. რამდენი ცალკე. და ძალიან გემრიელი არის, რომ სხვა რაღაცებთან მყავდა სოუსებიც ბევრი და გემოებიც ისე შესაძლოა არ ჩამდება რომ კი, საქართველოში ხორცს ვაყოლებთ, ხორცს ვაყოლებთ და სულ ხორცთან ერთად ვაყოლებთ მართლა და აი არა ყოველ ხარჯი ვერ შევჭამ. ხო. აი ეს არის უდარდელი ცხოვრება, რო ჭამ და რამდენიც კიდე შეჭამ. რო იცი რომ უკვე გადახდილი გაქვს ფასი რა. აღარ ინერვიულობ ბოლოში რა რამდენი ის მოგიწევს. ეს այն ამბავი რა. აი. ვაიმე. ეს უფრო ნაწილია. ვიტარება სხვანაირი გემოები, გამჯდარი, მაგრამ გემრიელი. გადახსენა მე ნუ საჭმელი გამაკეთე ის? როგორი იყო გავდა ამას ხო? ძალიან კი. ყველაფერს საკეთებ ერთი წესები. რამდენი ხორცი პირველად ჭამენ? მწვადებს მახსენებს სულ. არ დანერგია კარგად. არა და კარგად ისმის საკანაქშო ახალი სიმღერა. აი ვერ იცი სადი ხანი როგორ გემსმენა რა. ძალიან მიყვარს საკანაქშონი, ისე მინდა კონცერტზე წასვენები მომინდა. ფორმოდები მომინდა კიდე. აი მე კიდევ აქ ვჭამ კარბი. მესამე ბრინჯი ვჭამ. ჩემი სოხისფერი ნახე ალწიფდი რო ცხრელა. მეც მაგარი გადაგვიწევს, ნებირად ჩაცმულიყო. ყველა გაბოლილები გავალთ აქედან, კაი რატომ იყოს ცუდები და კიდე. ბაი ბაი. მე კაი რა. მარა სხვა დიდი ხანი განსაკუთრებით მერე კაი. მე 800 მეგური აი სრულად არიგატო გოზაი. რა გემრიელად დეპრესიაში ავშავს. ისე ჩვენ შევცდით რა ეს ამით უნდა დაგვეწყო, მაგრამ ბოლოს მოვიტანეთ. ამიტომ ჩავარხვიოთ ახლა. ცოტა მივაყოლოთ ჯავთარი ცოტას. ამაში ეხლა ეს არის ის არის რომ მარტინას საჭმელად კი არა. ეხლა ცოტა ჩადო, გადაახიო და შეჭამო მერე ეგ. ეს გამივარდი. მანდა თვალი გაფიხიო. აი შეიწვას და შეჭამ. ეს რომელია, რომელი გინდათ ეს არის. თქვენ კი იქცევათ ხო გაგემრიელია. საქმეა კი ეს მიყვარს ძალიან გემრიელი რაღაცა არის. რა არის? დაგვიკეთე და მერე ნიკოლე. რისგან არის ეს? ამაში აქვს შიგნით ძალიან პატარა რვა ფეხის ნაწილია, რომ მოხარშული რვა ფეხა აქვს შიგნით. ეს არის ოსაკას საჭმელი. სადაც ჩვენ რა თქმა უნდა ყველაზე ხშირად. აკვია კიდე უნდა გავაფადოთ. აა, ისში სასხუდად ტაკოიაკი და ნატა მე ჯერ გავცე. რა უნდა შეგეცმინა რა ვიცი მე ვერ მე მე ვერ და კაცო მერე ის უკვე გადახდილი გვაქვს ასე რომ ისეც შედის. აა, მაშინ კაი. არ დაგამწყდა გოგო. დაგამიწყდა. სხვათა შორის ერთი ჭკვიანური რაღაცა შეიძლება ხოლმე როცა ასე რაღაცებს ჭამ და მეტის ჭამა მინდა, მაგრამ რო აღარ გეყრა ხოლმე. ზოგადად ტბილს რო ჭამ. ხო სხვა გიხსნის სხვა გუში ჩადის რა. და ეს მერე მაგას ისე გიხსნის და შეგეღება კიდე შეჭამო ყორცები რაღაცა. მე შემიძლია. მე და საერთოდ ფრჩხილები მიყვარს. მეც მქონდა, მაგრამ მე პირველი ვიყო სამოვიდა. მე დღეს ესე ზარგებული. ეს? ეს? იოგურტის თუმცა კიდევ გვაქვს ასე რაღაცა 10 წუთი უნდა დარჩენილი და შეგვიძლია კარამელი და მართლა შეიძლება. ეს კიდე ესე? ეს და ეს. ორივე. მე რამდენი წრეზე მიდის? We heard our last order sound. აი ახლა მე ალბათ ერთი საათი კიდე შემჭირდება. მე შემიძლია ერთი საათი. თან 7. აი სიდა. აუ რა სულებია. აი და კიდე შოთები როა ხო იცი ისე არის ეხა. მართლა ეგრე იმას შუქო აუ რა კაია. Gracias ატო 1分残っていますよ. ერთი წუთია კიდე დარჩენილი და არამე სხვა არ შეუმეთორდე კიდე. კიდე? შევჭამდი ის კარამელის კოლექცია. こんないっぱい食べました。これも。時間戻したらいいのにね、もう終わりましたって書いてます。悲しい。もう私たちの時間終わったんですけど、エカはまだごちそうさまの後は5個ぐらいアイス食べました。やばい。でも多分まだ時間あるから、I think she would eat five more or even more than this. გამოვედით. კი მემზე ფეხები ჩამეკეტა. ამისგან დამძიმდი კარგად. აი როგორ ვარ იცი? ასე მგონია ნახვრეტები გამიჩნდება და საჭმელი გადმოვა იქიდან. გამეხმარი ხო? აი ესე ექვსი ნაყინი რა იცი? და კიდე ექვსი არ იყო კიდე ხო დავა. ვაიმე არა. ძალიან გავღორდი ასე მგონია. აი ხალხო ერთი ორი კვირა საჭმელი არ მაჭამოს. აი მე რო წავალ, ვსიო მე რო უნდა მოვუკლო თორე არ შეიძლება. აი ახლა დავნებდი, იმიტომ რომ ვიცი რომ აქ ვარ და მერე უკვე დიდი ხანი ვერ გავსინჯავ ასეთ საჭმელებს, დავნებდი და ყველაფერს ვჭამ. ვამპამებ. აა მე შეიძლება შეთამეტა. მე ყველა შემიძლია იაკინიკუ გაჭამოთ. ისე ხო面白いよ。ということで皆さん、私たちはめっちゃご満足ですよ、本当に。მაგრამ დღეს მე მგონი ეკამ ჩემზე ბევრი ვჭამა, მე მგონი, იმიტომ მე მართლა ბევრი მართლა შენზე ბევრი ვჭამე და რამდენი დესერტი დავაყოლე. სასწრაფოდ ვარჯიში უნდა დავიწყო. I think I ate one cow. კამაშირა და One cow too many. მე ავკაკადები იმდენ ქართლის ყორში ვჭამე. კალორიები. ではということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね。